Pashad ახალგაზრდობის განვითარების ფონდის ხარდაჭერით სპორტის სასახლეში პარაკალათბურთის საჩვენებელი მატჩი გაიმართა. ეს მატჩი Pashad ახალგაზრდობის განვითარების ფონდის 2012 წლის პირველი საგრანდო კონკურსის ფარგლებში დაფინანსდა. პროექტის მიზანი შეზღუდული შესაძლებლობების მქონე პირთა ინტეგრაცია და საზოგადოებრივ აქტივობებში მათი ჩართულობა. პროექტის ფარგლებში დაგეგმილია ასევე დოკუმენტური ფილმის გადაღებაც. ორკვირიანი მზადება გავიარეთ, დაიწყო რავის შეკრება საქართველოში, რომელიც მომემზადებით და უკეთეს მატჩებს გავმართავთ და გვექნება სხვადასხვა გასვლები და ნახოთ, სანახაობითაც კარგი იყო და უფრო უკეთესად დაიხვეწება. ის რომ ეს პროექტი განხორციელდა, კიდევ ერთხელ მოწმობს იმას, რომ სამინისტრო და ფონდი ყოველთვის მზად არის ხელი შეუწყოს ასეთი ადამიანების ადაპტაციას, მათთვის ხელსაყრელი გარემოს შექმნას და რა თქმა უნდა ჩვენ მომავალშიც გავაგრძელებთ მსგავსი ტიპის პროექტების დაფინანსებას.